თავდაცვის ყოფილი მინისტრი ხელისუფლებას მოუწოდებს ქართული ოცნების რუსეთთან კავშირები დაასაბუთოს. გია ყარყარაშვილი უშიშროების საბჭოს მდივანს მიმართავს და აცხადებს, რომ შესაბამისი დაასაბუთების წარმოდგენის შემთხვევაში ქართულ ოცნებას გაემიჯნება. ყარყარაშვილი ხელისუფლებას კოალიციისა და მოსახლეობის შეხვედრების დროს პროვოკაციების მოწყობაში ადანაშაულებს და დიპლომატიურ კორპუსში და ქართლში მომხდარი ინციდენტების გამოძიებას თხოვს. თუ მე დამისაბუთებთ, რომ ქართული ოცნება ირაკლი ალასანია და თავისუფალ დემოკრატები, რომლებიც არ საარჩევნო სუბიექტები არიან, თუ მე ვინმე ამას დამისაბუთებს, რომ ეს პოლიტიკური სუბიექტები, ეს პოლიტიკური პირები არიან პრორუსული ინტერესების გამტარებელი, მე საქვეყნოდ მოუწოდებ ყველა ვეტერანს, ყველა ჩემ თანამოაზრეს, რომ არ დაუჭირონ მხარი ქართულ ოცნებას. დასაბუთებული არის ის, რომ ეს ორგანიზაცია კერძო ფულით ცდილობს აღმრჩევლის მოსყიდვას, რაც არის კანონით აკრძალული, და არსებობს ძალიან თვალნათელი ვარაუდი, რომ ეს კერძო ფული რუსეთში არის შექმნილი, ხო? ეხლა დანარჩენი დასკვნა თქვენ გააკეთეთ, რა გინდათ ხარხარაშვილს დაეთანხმეთ და გინდათ მე.